დავით თვითონ უფრო უკეთესად იციან რას უნდა გააკეთო სხვა რა გითხრით. ყველას ფიქრობ. რავი, ყველანი წასასვლელები არიან. იმიტომ რომ ხალხისთვის უნდა იყვნენ, ხალხისთვის უნდა იბრძოლონ და ყველაფერი უნდა აკეთონ ის რაც შეუძლიათ. თავანთი თანამდებობები უნდა გამოიყენონ ხალხისთვის. სხვას ვერაფერს ვერ ხედავ. რო საერთოდ სულ ყველა უნდა გადადგეს, კაციშვილი არ უნდა დარჩეს ოცნების ხალხი. უბრალო ამბავი არ არის, ეგ სერიოზული ამბავია, მაგრამ ვინ როგორ შეხედავს მაგ სიტუაციას? განიშნა ამბავია. არ არის სწორი ეს გადაწყვეტილება, მინისტრი უფრო ევალება აქტიურად კომუნიკაცია კონდეს ახალგაზრდობასთან. ნამდვილად უნდა გადადგეს ეს მთავრობა სულ. ახლა იუსტიციის მინისტრი ჩვენთვის რო თქვათ რა, შინაურად რო თქვათ. აი ყველას ფერს და ყველას ხო ვერ აკონტროლებს არა. აი დაბალი ორგანოების უფრო ის არის. იუსტიციის მინისტრი მე მგონი რომ რაღაც არ არის გადასაყიდებელი. ე და საიდან აკონტროლოს იმას ყველა და ისინი მაგას გეტყვით რა. ვერ აკონტროლებს სულ ყველას. იმას უნდა ყავდეს ის თავის ქვემდგომი ორგანოები, რომლებმაც უნდა აიღონ თავისი ისა და ეხლა სულ ყველა რომ ზემოდან აკონტროლოს ასეთ თანამდებობის პირმა შეუძლებელია. კოლექტივი უნდა ირჩიონ ეგრეთ, მაგრამ გადასადგომად ნაღდათ არ არის. ჯერ პირველ რიგში ძალიან ცუდი ამბავი მოხდა, ძალიან ცუდი. არ უნდა ხდებოდეს ესეთი რაღაცა. და მე კიდე მთავრობა პასუხისგებელია თავისთან. ჩემი აზრით ესაა.